Kompania Novak ფართოვდება ამჯერად ამ კურის დასაწყისში ბათუმში 15000 კვადრატული მეტრის ფართობზე სასაწყობო ინფრასტრუქტურა და პოლიეთილენის წყლის ავზების განახლებული საწარმო გახსნეს. ეს პროექტი EBRD-ის და თიბისი ბანკის მხარდაჭერით განხორციელდა და 10 ახალი საწარმო ხაზის რესურსის გაჩენასთან ერთად იტალიური წარმოების დანადგარებით განახლებულ საწარმოში 10000 ლიტრამდე მოცულობის პოლიეთილენის წყლის ავზები, დამცავი ბარიერები და სხვა პოლიეთილენის პროდუქციის წარმოება გახდა შესაძლებელი. Kompania Novak ფაქტობრივად მას შემდეგ რაც Media საქართველოს არსებობს, როგორც BAM-ი არსებობს, ეტაპობრივად ვადავნებთ თვალს და გვაქვს შესაძლებლობა, რომ ყველა დაანონსებული, მათ შორის უკვე შესრულებულიც ერთად მოვიკითხოთ და ამისთვის მადლობა პირველ რიგში მათ იმისათვის, რომ გვაქვს შესაძლებლობა გაგიზიაროთ თქვენს ასეთი წარმატებული ამბები ზვიად აბულაძესთან, ნოვას დამფუძნებელთან და სამეთვალყურო საბჭოს თავმჯდომარესთან, გიორგი დარჩიაშვილთან, თიბისი ბანკის კორპორატიული დირექტორის მოადგილესთან ვაგრძელებთ საუბარს და ვისაუბრებთ სწორედ უკვე იმ დასრულებულ პროექტზე, რომელიც რამდენიმე წლის განმავლობაში ფაქტობრივად ჩვენი მაყურებლების ნაბიჯი იყო გაზიარებული ბატონ ზვიად გილოცავთ პირველ რიგში გახსნას და გიცნობთ წარმატებებს მათ შორის სამართლებრივად დაწნებული რომ ეს არ იქნება ბოლო როდესაც ჩვენ ვისაუბრებთ ახალ პროექტებზე რას აძლევს ნოვას ახალი საწარმო რომელიც ბათუმში გაიხსნა რა ვიწყოთ ამით პირველ რიგში მოვესალმებით თქვენს მაყურებელს მადლობა მოწვევისათვის რა თქმა უნდა ყოველი სიახლე კომპანიაში და წინადადგმული ნაბიჯი ემსახურება პირველ რიგში კომპანიის გამოწვევების პასუხს, რომელიც ბაზარზეა წარმოდგენილი კონკურენციის სახით, აძლევს რა თქმა უნდა პირველ რიგში ამავე დროს უფრო მეტ დასაქმებულს და თუ ადრე პოლიტიკის ავზორის მიმართულებით მაგალითად ჩვენ შეიძლება ბჭყალებში ზოგადად 24/7-ზე მუშაობთ ერთ წლის განმავლობაში და წყვეტა გქონდა მოთხოვნაში, რადგან ეს ექსპორტზეც გადის, უკვე ამ ახალი საწარმო ხაზის საშუალებით ეს წყვეტა აღარ გვექნება და ფიქრობ, რომ თუ ადრე 600-700 ტონას ვამუშავებდით წელიწადში და მის რეალიზაციას ვახდენით, ეს დაახლოებით 40-50% გაიზრდება. ბატონო ზვიად, გარდა თქვა ზრდისა საწარმო მოცულობების და სიმძლავრეების 100-დან 5000 ლიტრამდე იყო ხო მოცულობები, რაც საწარმოებდა ნოვა 10,000 ლიტრამდე შეუძლია წარმოება, ანუ რეალურად სხვა, ასე ვთქვათ, მოცულობას გადახვედით სხვა სეგმენტში და იყო თუ არა ამ სეგმენტში ეს მოთხოვნა. რაშიც სტრატეგიულად ეს თქვა დაგეგმეთ და შეასრულეთ გადმოშენებლობა. რა თქმა უნდა, გარდა იმისა, მოკლედ და მარტივად რომ აგიხსნათ, ეს მეტი სისწრაფის აპარატია, თვითონ ეს როტაციული ხაზი და 10,000 ლიტრიანი აუზების შემოტანას ჩვენ იმპორტით ვახდენდით აქამდე. ასევე ექსპორტზე ქონდა მოთხოვნა და იმპორტი თურქეთიდან ხდებოდა, რასაც სომხეთის მიმართულებით მაგალითად აქვს გადასახადი, ქართულ წარმოებას არის, მოგცემს იმის საშუალებას, რომ 10000 ლიტრიანი აუზებიც გავიტანოთ ქვეყნის გარეთ. წელს ვახსენეთ, რადგან წყვეტა გქონდა მოთხოვნაში, ვერ ვაწარმოებდით ასორტიმენტს ვერ ზრდით. დღეს ეს ასორტიმენტი გაიზარდა ბარიერების სახით, სხვადასხვა რამე დაემატება. ქვეყანაში არის სხვადასხვა უფრო ევროპული მოთხოვნილებები ამ მიმართულებით. ახლა არ მინდა დავასახელო, ეს არის მიწისქვეშა კომუნიკაციებისთვის, ამის წარმოებაც შეუძლია ამ მოცულობისას, ასე რომ თუ წინა დანადგარს, რა თქმა უნდა, ისიც მუშაობის პროცესშია, ქონდა საშუალება წლიური წარმატება 600-700 ტონა ნედლეული გადამუშავებია, არსებობს 1000-1200 ტონის საშუალება აქვს და მე ვფიქრობ, რომ ეს სრულად საკმარისია იმისთვის, რომ უფრო გავზარდოთ ჩვენი წილი ბაზრისა სომხეთის მიმართულებით და ასევე ჩვენს ბაზარს. ვიდრე წილებზე გითხავთ, თვითონ ამ პროექტზე მინდა მონაცემები გავაახოთ. რამდენი ხანი სესხის მიღებიდან დაგჭირდათ იმისთვის, რომ საწარმო ხაზი გაგეფართოვებინათ? ეს არის თან განსხვავებული და განსაკუთრებული სესხი, იმიტომ რომ ეს კეშბექის სისტემით მოქმედებს, EBRD-ს და TBC-ის დახმარებით ვიღებთ. რამდენ ხანში აითვისეთ ეს სესხი და გადახდას როდიდან იწყებთ და როგორ მიდის ეს პროცესი? მარტივად რომ გითხრათ, ჩვენ ცოტა სწრაფები ვართ, ასე გავაკეთეთ. მაგას მივხვდით უკვე ამ პერიოდში. 2017 წლის ბოლოს შევიძინეთ გურამიშვილის გამზირზე 24000 კვადრატი მიწის ფართი, რომელიც სრულად განვაახლეთ ამ პროექტის ფარგლებში. ეს არ არის მხოლოდ პოლიეთილენის ავზების წარმოება, დაახლოებით 15000 კვადრატი მთელი თავისი მიწისქვეშა კომუნიკაციებით, ეზოთი გზით და ასე შემდეგ, საკმაოდ მასშტაბური პროექტი იყო. ასევე ბათუმში ადლიის ტერიტორიაზე, სადაც ეს წარმოება არის თვითონ განთავსებული, რომელიც აწარმოეს სესხით გავაკეთეთ 2016 წელში იქაც გავაშენეთ 15000 კვადრატული ფართის 2500 კვადრატიანი სამსართულიანი საწარმოებები. ამის გარდა თანამედროვე წყალდამცავი სისტემების ხაზები შემოვიტანეთ ამ პროექტით. ამ კომპლექსურად მთლიანად ეს ყველაფერი მოხერხდა სესხის აღებიდან სულ რაღაც წელიწად ნახევარში აბსოლუტურად დასკვნითი ეტაპი გქონდა გახსნა ბათუმში და ველოდებით BRD-ის кэшბექს შემდეგ წელს. რა მოცულობის სესხზე არის საუბარი? 3 მილიონი € 450.000 euro cashback. თიბისისთვის რატომ იყო საინტერესო ამ პროექტში მონაწილეობა და რას ნიშნავს ზოგადად ასეთ კომპანიებთან თანამშრომლობა თიბისისთვის, იმიტომ რომ ფაქტია დროს უსწრებენ, მაგრამ გეგმას უსწრებენ. ეს სასახა პლუსია, მაგრამ ამას გარდა კიდევ რა არის მნიშვნელოვანი, როდესაც ასეთი ტიპის პარტნიორი ყავს ბანკს? პირველ რიგში უნდა აღნიშნოთ, რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ამ კონკრეტული პროექტის დაფინანსება, რადგან ამ პროექტის ფარგლებში კომპანია ნოვამ შეძლო საწარმოო სიმძლავრეების გაზრდა და ასევე ახალი ტექნოლოგიების დანერგვა, რაც მათ პოზიციებს ბაზარზე კიდევ უფრო გააძლიერებს, როგორც ადგილობრივ ბაზარზე, ისე უცხოურ ბაზარზე. ჩვენთვის ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ ჩვენ შევძელით ამ პროექტში შემოვიყვანეთ BRD, რამაც კიდევ უფრო გააძლიერა დაფინანსების სტრუქტურა და საბოლოო პროდუქტი, რაც მივიღეთ, იყო ძალიან ეფექტური ნოვასთვის. რატომ? იმიტომ, რომ ამ პროექტის ფარგლებში BRD უზრუნველყო და ჩამოიყვანა უცხოური კონსულტანტები, რომლებმაც უფასოდ გაუწიეს კონსულტაცია და საწარმოო პროცესების ეფექტურობა გავზარდეს, ასე ვთქვათ, ასევე როგორც თქვენ აღნიშნეთ, ძალიან სოლიდური თანხა იქნა გამოყოფილი кэшბექის სახით, რაც რა თქმა უნდა ეხმარება კომპანიას მათ ფინანსების მართვაში. ზოგადად მინდა აღვნიშნო, რომ კომპანია ნოვა არის მუდმივად განვითარებაზე და გაზრდაზე ორიენტირებული კომპანია და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ვართ მათი ძირითადი პარტნიორი ბანკი. ჩვენი პარტნიორობა დაიწყო 2017 წლიდან. ამ პერიოდის განმავლობაში უკვე ძალიან ბევრი საინტერესო პროექტი გავაკეთეთ ერთობლივად. კლასიკური ფულის შესახებაზე არ არის, ხო? ნამდვილად არ არის, ანუ ჩვენ ორიენტირებული ვართ რაღაც უფრო შინაარსობრივ საბანკო მომსახურებაზე. ეს არ არის მარტო ფული მოგეცი და ასე ვთქვათ, ამით დამთავრდა ურთიერთობა. ჩვენი ინიციატივით იყო, რომ BRD-ის დაფინანსება შემოვიტანეთ ამ პროექტში და ასევე უზრუნველყავით, როგორც გითხარით, როგორც კონსულტანტების უფასო მომსახურება, რაც ძალიან ძვირი ხდება დამეწმუნებით, ესენი არა უცხოელი ძალიან გამოსილი კონსულტანტები და ასევე кэшბექის ასე ვთქვათ კეშბექის პროდუქტი, რაც კრიტიკულია კომპანიისთვის. ზოგადად ამ პროექტის ფარგლებში, როგორც ზოგადად აღნიშნა, საკმაოდ სოლიდური თანხა იქნა დახარჯული და ჩვენ მზად ვართ და ორიენტირებული ვართ, რომ რაღაც გრძელვადიანი პარტნიორობა ვაწარმოოთ კომპანია ნოვასთან. ბატონო ზიად, თქვენ მინდა გითხოთ, რამდენად გეხმარებათ, ასე ვთქვათ, საექსპორტო მიმართულება იმაში, რომ ადგილობრივი წარმოებისთვის, ადგილობრივი ბაზრისთვის მოხდეს, ასე ვთქვათ, კონკურენტულარიანი ფასების შეთავაზება. ეს ბიზნესი ეს არის ადგილობრივი წარმოება, მაგრამ გარკვეულწილად მაინც დამოკიდებულია ნედლეული სახით იმპორტზე, ხო? როგორც ბევრი წარმოება ქართული. ეს ექსპორტი ამდენად გეხმარება და ფიქრობთ თუ არა ექსპორტის ზრდას, წილობრივად როგორ გამოიყურება ექსპორტის და ადგილობრივი გაყიდვების მაჩვენებლად? და როგორ შეიძლება მას შემდეგ რაც ეს ახალი საწარმოო ხაზები უკვე სრულ დატვირთვით იქნება ამუშავებული? კი ბატონო, ჩვენ მე წეგან გამოვჭა დავამატეთ ამავე პროექტში 2 ახალი ფორმა მეტალოგრამიტის სახურავის და აბსოლუტურად ბაზარი ყოველთვის ითხოვს ახალ სიახლეს, კონკურენცია იზრდება. შესაბამისად, იმისათვის რომ თუნდაც ჩვენ არ ვართ პატარა კომპანია ქართულ სინამდვილეში, რომ შეინარჩუნო არსებული ამას ჭირდება განვითარება. განვითარება საწარმოო ხაზების განვითარება, იმპორტის, ასევე იაფინედლეულის მოძიება, მაგრამ ჩვენ ძირითადად კი არა 98% ჩვენი ნედლეულსაც არის მექსიკური წარმოშობის, აბსოლუტურად საკვებსაშუალებებთან არის თავსებადი და ამავე დროს მინდა გითხრათ, რომ გვაქვს ამის დამადასტურებელი სერტიფიკატი, როგორც ადგილობრივი, ისე საერთაშორისო და ეს ზრდის დობა, სანდობას შეგვიძლია ღვინოჩავას შეგვიძლია სასმელი წყალი და ასე შემდეგ ყველა პროდუქტის აბსოლუტურად რაც შესაბამისად მის მოთხოვნას დის. გარდა ამისა, ახლა წილობრივად რომ ვთქვათ, ესე არ არის მარტივი ექსპორტის გაზრდა. ჩვენს მთლიან ბრუნვაში კომპანიაზე ვიტყოდი, არის სადღაც 7-8% წილი თუმცა ვფიქრობ რომ იმ მოცულობაში როგორ ჩვენ გვაქვს ცოტა არ არის და ვფიქრობ რომ 1-2% თავის გაუმჯობესებაც საკმაოდ მნიშვნელოვანია და ახლა მინდა აუცილებლად დავძინო არის ალბათ თავისუფალ ამ შეკითხვას მე ძალიან მიმარლო მინდა გადავხვალო თიბისის ზოგადად და ძალიან გამჭვირვალე საფინანსო სისტემა გვაქვს საქართველოში განსაკუთრებით თიბისს მინდა გადავხვალო მადლობა იმიტომ რომ თიბისის დახმარებით გავხდით ჩვენ IBRD-ის პარტნიორები IBRD-ის პარტნიორობა მხოლოდ არ გამოიხატება 3 მილიონი ევრო და 450.000 კეშბეკი ჩვენ ასევე გვაქვს ის სიამოვნება ერთ-ერთ ქართულ კომპანიას ერთად სულ ორი კომპანია ვართ ვინც მივიღეთ ბლუ რიბონი ეს კიდევ ნიშნავს მეტ სწავლას კომპანიისთვის მეტი ეფექტურობისთვის მეტი პროფესიონალიზმისთვის და ის საექსპერტო მომსახურება რომელიც IBRD-ის დახმარებით მოხდა და პირველი პროექტი დამთავრდა ლოჯისტიკისა და წარმოების მიმართულებით ჩვენ ორი ახალი მიმართულებით კიდევ გვაფინანსებს IBRD ეს არის დაახლოებით 150.000 ევროს მოცულობით, ასევე ადგილობრივი კონსულტაციებისთვის 30.000 ევრო და ჯამურად გამოდის ჩვენი თანამონაწილეობით საერთო ჯამში სადღაც 200.000 ევროზე მეტი რესურსი დაიხარჯება კომპანიის ინტელექტუალური პროფესიონალური კადრების და სხვადასხვა მიმართულებების უფრო პროფესიონალურ დონეზე აყვანისათვის. გარდა ამისა, მოგეხსენებათ, IBRD არის ძალიან დიდი ფინანსური ინსტიტუტი და რასთან თიბის საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი, ჩვენთვის მართლა მნიშვნელოვანია, რომ გიორგი მაღნიშნა, ჩვენ უკვე ბანკიდან თუ ადრე 5 წლის წინ, 10 წლის წინ იგრძნობოდა, რომ ბანკი იყო შენ გვერდში მდგომი, იმიტომ რომ იმან შენგან ფინანსური სარგებელი მიიღო. დღეს მე რასაც ვუყურებ, ეს უფრო დიდ მეგობრობაში, დახმარებაში, სხვადასხვა მიმართულებით, ახალი პროდუქტების მოძიებაში, უფრო წეგან თქვენს გადაცემაში იყო ასევე ჩვენ მივდივართ იქეთ რომ გამოვიშვათ ფასიანი ქაღალდები, ეს შეიძლება ვერ იყოს ვერც ამ წელში, ვერც იმ წელში, მაგრამ ესეც კიდევ ერთი შესაძლებლობა არის და ქართული ფინანსური ინსტიტუტები ამისკენ რომ ისწრაფვიან და გვაძლევენ ამის საშუალებებს, ეს ძალიან მნიშვნელოვანია ადგილობრივი როგორც მეც. Ნოვაი ტემპით იზრდება რომ წესით რამდენიმე წელიწადში უნდა მოახერხოს ფასიანი. Აუცილებლად ჩვენ იმ ზომის კომპანია ვართ, სადაც რა გამჭვირვალეზე ვერ ლაპარაკობდით, ჩვენ 2017-დან ახალი კანონმდებლობით გვევალება გამჭვირვალობა, ასე რომ გამჭვირვალება ჩვენთვის პრობლემა არ არის. Da ჩვენი პარტნიორი ასევე მსოფლიოში ერთ-ერთი მსხვილესი დიდი ოთხიანის ავტორული კომპანია Deloitte, ესეც აღნიშნულოვანია რომ ვფიქრობ რომ გამჭვირვალობის პრობლემა არ არის დანარჩენი ფინანსური რესურსები უნდა გამოინახოს მისთვის და კომპანიამ უნდა დადოს შესაძლებლობა რომ საინტერესო იყოს და მიმზიდველი იყოს ეს პორტფელი ყველა შემთხვევაში ამის მიმართ სკეპტიკურ დამოკიდებულებას შეძლებას მე მგონი არავის აძლევს. Დაძნებულა რომ არც ეს იქნება ის ეტაპი, როდესაც თქვენ გაჩერდებთ. Მიუხედავად იმისა, რომ ინტელექტუალური თქვათ დონის ამაღლებისათვის კონკრეტულ თანხებიც დაასახელეთ, რა რესურსიც უნდა იყოს გამოყენებული მიმდინარე წელს, რა გეგმები აქვს ნოვას 2019 წლის გეგმები საექსპორტო ბაზრების ზრდის პარალელურად კიდევ რას უკავშირდება, რას უყურებთ თქვენ უახლოეს მომავალში, რა უნდა იყოს თქვენი გაზრდისთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება. Ქართულ ბაზარზე ჩვენ ძირითადად ჩვენი რეალიზაცია წარმოდგენილია დისტრიბუციის სახით. Ბათუმსა და თბილისში ვარ წარმოდგენილი საცალო გაყიდვებს ასევე, რომელიც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ბაზრის პულსაციისთვის და სწორედ ამ წლის დასაწყისში თბილისიმ და IBRD-მ ერთად გამოგვიწეს ხი ჩვენი საცალო გაყიდვების გაფართოების და უფრო ცივილურ დონეზე აყვანისთვის, ასე რომ თუ აქამდე ბათუმში და თბილისში 2-2000 კვადრატი საგამოფენო დარბაზი ემსახურებოდა ჩვენს მოხმარებელს, წლის ბოლოსთვის ეს კიდევ გახდება ჯამში 10000 კვადრატი, ასე რომ საცალო გაყიდვების მიმართულებითაც ვითარდებით და ეს ყველა ფრონტზე ვივიძვით. ჯერჯერობით წარმატებულად და დარძობულ ასე იქნება მომავალში. დიდი მადლობა საინტერესო ამბების გაზიარებისთვის. წარმატებას გისურვებთ სრულიად გულწრფელად, იმიტომ რომ ყოველთვის სასიამოვნოა, როდესაც ხედავ კომპანიას, რომელიც ნაბიჯ-ნაბიჯ ასეთი სწრაფი ტემპებით მithumet ეს იზრდება და გვაქვს შესაძლებლობა, რომ შედეგებზეც გაუზიაროთ მაყურებლებს ინფორმაცია. მადლობა კიდევ ერთხელ იმისაც, რომ იყავით ჩვენთან ერთად. ზვიად აბულაძეს, ნოვას დამფუძნებელს და სამეთვალყურო საბჭოს თავმჯდომარეს და გიორგი დარჩიაშვილს, თიბისი ბანკის კორპორატიული დირექტორის მოადგილეს მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში.